გაზეტა. მიმდინარეობს ჯერჯერობით საარჩევნო პროცესი, აქტივობას რაც შეეხება არ არის მაღალი, როგორც ვთქვი 327 ადამიანია 1367-დან ჯერჯერობით მოსული არჩევნებს. დარღვევები თუ იყო რა? არა, ჯერ ისეთი დარღვევები ყოველ შემთხვევაში მე არ შემიჩნევია და არა. მოლოდინი ჩვენი ყველა რაც დაკარგული გვაქვს დავიბრუნოთ. ხო და ჩვენი ახალგაზრდობა მაინც იყოს ბედნიერი და ჩვენი საქართველო იყოს ბედნიერი. საქართველო ამაყი იყო დაარსებიდან, მისი ხალხიც ამაყნი ვიყავით. ხო და ღმერთმა ეს სიამაყე ბოლომდე ჩვენ შვილთა შვილთა შვილებს გადასცემოდეს.